პირველი დონის სონიკიდან მილიონი დონის სონიკამდე. დოქტორ ეგმანმა მოიპარა ქაოსის ზურმუხტები და სონიკის მეგობრები გაიტაცა, ხოლო სონიკს ძალიან დაბალი დონე აქვს, რომ შეაჩეროს იგი. ჩვენ მოგვიწევს ქაოსის ზურმუხტების დაბრუნება და სონიკის დონეს მაქსიმუმამდე ავიყვანთ. ზუსტად ასეა. შევძლებთ თუ არა მილიონამდე დონის მიღწევას და მსოფლიოს გადარჩენას. წავედით! მას შემდეგ რაც დოქტორ ეგმანთან ის ჩხუბი მქონდა, მან მთლიანად გამანადგურა და პირველი დონის დავრჩი. ეს ძალიან სამწუხაროა. მაგრამ დღეს აქ ჩემს მეგობრებთან ერთად ვარ. აქ კი გრინ ჰილში იმ ადგილას, სადაც ყველა ბედნიერად ვცხოვრობთ, რადგან ჩანს, რომ ქაოსის ზურმუხტები შეაგროვეს და ეს ჩემს დონეს ისევ აამაღლებს. ამიტომ ვარ ასე აღფრთოვანებული. ბოლოს და ბოლოს დასრულდა ის დრო, როცა უბედური უშნო სონიკი ვიყავი, გამხდარი და სუსტი, პირველი დონის. რა ჯანდაბაა ის მონსტრი იქ? ო არა, ო არა, უნდა ვიჩქარო. რა ხდება? ეხლა ბევრად უფრო ნელი ვარ, რადგან ჯერ კიდევ პირველი დონის ვარ, მაგრამ უნდა ავიდე ზევით. წავედით, წავედით, წავედით! თითქმის მივედი, თითქმის მივედი! კიდევ ცოტა და ბოლოს მივედი. რა ჯანდაბაა ის მონსტრი? უკვე ვხდებოდი დოქტორ ეგმენი. ო, არა, სონიკ, ისეთივე მოწყენილი და საცოდავი ჩანხარ, როგორც ბოლოს რომ ვიბრძოლ. თავისუფლება მივიღე და თქვენ მიერ შეგროვებული ქაოსის ზურმუხტებიც და შენი მეგობრებიც ჩემთან დავიტოვე. რადგან ვერც ერთმა ვერ დაამარცხა ჩემი დიდი გიგანტური რობოტი. დამწუხრებული იყავი, რადგან პირველი დონის იყავი, მაგრამ ეს რობოტი თითქმის მილიონი დონისაა. მილიონი დონის უნდა იყო რომ დაამარცხო ის და ეს შეუძლებელია. რაზე ლაპარაკობ? ზურმუხტისა და შენი მეგობრები მხოლოდ მე მყავს გატაცებული. დოქტორ ეგმენ, ახლავე გავუშვი ისინი, თორემ. თურა სონიკ, შენ ხომ ყველაზე საცოდავი არსება ხარ, რაც კი არსებობს. ყველა რობოტი წაიყვანეთ დამხმარეები და ქაოსის ზურმუხტები გარდა შენს, მეტალ თეილს. დიახ, დოქტორ ეგმან, არ ინერვიულოთ, მე დავრჩები, რომ სონიკი დავამარცხო და მსოფლიო ჩვენი იქნება. ო! რა? არა, არა, არა. ამას ვერ გააკეთებთ, ბიჭებო გაუძლეთ! სწრაფად ავალ, უკვე აქ ვარ. მოვედი, მაგრამ ძალიან დავიღალე, რადგან მხოლოდ პირველი დონის ვარ და უკვე ძალიან გვიანია. ყველა წავიდა. ყველა, ჩემს გარდა სულ ლელო. მოემზადე, რომ შენი ბოლო სიტყვები ილოცო. ეს შენი გასასრულია. ასე ძლივს ვდგავარ ფეხზე. მასთან წავაგებ და მომისმინე, სონიკ, მეტალ ტეილსის სუსტი წერტილი მის კუდებშია, სადე იქ დაარქღა და დაამარცხებ. ჰა, მიიგე ეს! ო, დიახ, იმუშავა, გავთიშე და ახლა გადავაგდებ სანამ ისევ ჩაირთვება. ნახვამდის სულელებო! დიახ, სამუდამოდ რობოტუჩო. დიდი მადლობა ტეილს. ახლა მომეცი საშუალება ამ ზურმუხტის ძალა გამოვიყენო. ასე პირდაპირ ასეულ დონეზე ავალ. აა! ო, დიახ. უკვე ასეულ დონეზე ვარ. ჩემი ჩვეულებრივი ფორმა დავიბრუნე. მაგრამ აქ არ მთავრდება ყველაფერი. დამშვიდდი ტეილს. ახლავე გამოგიყვან. საოცარია სონიკ, დიდი მადლობა. ბოლოს და ბოლოს ისევ შენ ხარ. ეხლა როცა ეს საოცარი ფორმა გაქვს, ვფიქრობ, უნდა წახვიდე და ნაკოზი დაამარცხო. დარწმუნებული ვარ, მის რობოტს დაამარცხებ. რა თქმა უნდა, მეგობარო, მაჩვენებ ვინ არის უფროსი და ჩემს დონეს კიდევ უფრო ავწევ. ჰო-ჰო-ჰო, ბოლოს და ბოლოს შენს წინ ვდგავარ მეტალ ნაკლს. მოდი ვიწყებ. რა არის ეს შენი რინგი, სადაც ჩემს მეგობარს და ჩემს ზურმუხტს ათამაშებ? რა საწყალი ხარ სონიკ? გგონია რომ დონე აიმაღლე, მაგრამ ჩემთან ვერაფერს გახდები. ვაწყობ შეკიბრებას, სადაც ნაკლსაც და ზურმუხტსაც იმას მივცემ, ვინც შეძლებს ჩემს დამარცხებას. და შენ ხარ საწყალი, რომელმაც დონე აიმაღლა, მაგრამ ეს მაინც საკმარისი არ არის. თუ შეძლებ დამარტხა ისეთი დარტყმა, რომ დამამარცხო და გოლზე გამომაგდო, მაშინ ორივე შენი იქნება. ჰო, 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 ეს გამოცდა სულაც არ ჟღერს ცუდად. მაშინ წავედი. მიიღე ეს ნაკლს. ა? მიიღე! მეტალ ნაკლს! ჰაჩა! მოდი, მოდი, მოდი! როგორც ჩანს არ მუშაობს. უნდა ვაღიარო რომ ძლიერი ხარ, მაგრამ მეგობარო, მე სონიკი ვარ, ზღარბი. მიიღე ეს! ესეც! და ესეც! ესა, აჩა! კარგი, ცოტათი ვახერხებ მის დათმას, მაგრამ როგორც ჩანს მაინც არ მოქმედებს. ჯანდაბა, რაღაცაზე უნდა ვიფიქრო. ვერც ნაკლს და ვერც ზურმუხტს იქიდან ვერ გამოვიყვან. ეხლა მუშტების სერიას ვცდი. მიიღე ეს! ჰო-ჰო-ჰო! მუშტების ავტომატი. არ გაჭრა. აბა თუ ძლიერ მუშტს ვცდი? აი ასე. მიიღე ეს! ესეც, მიდი, მიდი! აა, ეს შეუძლებელია. როგორ უძლებს ასე კარგად ჩემს დარტყმებს? ცხოვრებაში ვერ დავამარცხებ. აა! სონიკ, მომისმინე, სწორად არ უტამ მუშტებს. მე მუშტების ექსპერტი ვარ. კარდი მუშტის დასარტყმელად საუკეთესო გზაა კვანძით დარტყმა. ამიტომაც ჩემს ხელთათმანებს ეკლები აქვს. ამიტომაც მთელი შენი ძალა კვანძში მოაქციე და ისეთი მუშტი დაარტყი, რომ ვეღარასდროს წამოდგეს. მართალი ხარ ნაკლს. კარგი, ერთი წამი მეტალ ნაკლს. დროა. აქ ცოტას გავთბები, წრეებს დავარტყამ, რომ მზად იყო იმ ძლიერ დარტყმისთვის, რომელსაც მალე მიიღებ. მთელ ენერგიას ვიკრებ. აა, დიახ. მთელი ჩემი ელექტროენერგია მუშტებში მიგროვდება. მოემზადე მეტალ ნაკლს. რადგან არაფერი გიშველის სამ მუშტისგან. მიიღე ეს! ვაუ! ო, დიახ! ო, ღმერთო ჩემო, რა იყო ეს დარტყმა? როგორ შეუძლია 100 დონის ადამიანს ასეთი საოცარი დარტყმები? იმიტომ რომ დამეხმარა მეგობარი, რომელიც ბევრად უფრო ძლიერია ვიდრე 100 დონის. გმადლობ სონიკ, შენი დარტყმა იმდენად საოცარი იყო, რომ დამათავისუფლე. მე შევძენი ზურმუხტის გათავისუფლება. ახლა ის მთლიანად შენია. განივითარე თავი 1000 დონემდე. და წადი შემდეგი რობოტისკენ. მე გეტყვი სად არის ის. ო, დიახ, ნაკლს. დიდი მადლობა. ასეთი მტრებით სიმართლე რომ ვთქვა, ძალიან მარტივად გაუმკლავდები. ზურმუხტო, მომეცი შენი ძალა. აა! სწრაფად! ამ წუთიდან გაქვს მხოლოდ 30 წამი რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გააუმჯობესო სონიკის დონე. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დათერ სიტყვას სონიკი, შეძლებ მის დონეს მიაღწიო. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო გვეწურება. არა. აა, ო, დიახ. ეს ნამდვილად ძალაა. ახლა ბევრად უკეთ ვაკონტროლებ ჩემს დონეს და პირდაპირ შემდეგ რობოტთან მივდივარ. ო, დიახ. ო-ჰო-ჰო! როგორც ჩანს, ბოლოს და ბოლოს შებოლოს შენამდე მოვედი, მეტალ ეიმი. <laughs> რა სულელი ხარ? მე სულელური გამოცდები არ მაქვს, როგორც ნაკლს. თუ გინდა ეიმი და ქაოსის ზურმუხტი დაიყვანო, რომელიც შეიძლება დაგეხმაროს დონის ამაღლებაში, ჯერ ჩემთან მოვიგე გამკლავება. და არა მხოლოდ ჩემთან, არამედ ჩემს ყველა დამხმარეთანაც. დამხმარეები, ხო? აბა მოდით, ყველა მომიყვანეთ. ჩემი ახალი 1000 დონიანი ძალა ყველას გაანადგურებს. ო-ჰო-ჰო! ამ დამხმარეებს ვგულისხმობდი. ჰა, ყველაფერ ენერგიას ავიღებ, რაც შემიძლია. კარგი. დავამთავროთ ეს. ო. სუპერია! ერთი ნაკლებია და კიდევ ბევრი დარჩა. ასე რომ მიიღეთ ეს. ჰა, დიახ. გზიდან ჩამომეცალეთ! დიახ. ჰა, გასინჯეთ ჩემი ელექტროძალა. ნახეთ ჩემი მთელი ელექტროენერგია. დიახ. აი ეს, მიიღეთ! დიახ. გზიდან ჩამომეცალეთ სულელო რობოტებო და ეს ყველაფერი არ არის, კიდევ შემიძლია. აი ეს, მიიღეთ. დაიდექით ელექტროშოკში წყეულებო. ეს არის მთელი ძალა იმისა, ვისაც 1000 დონე აქვს. ნახეთ როგორ ვერაფერს მიშვრებით. დიახ. აი ეს, მიიღეთ. მიდი. დარჩა კიდევ რომელიმე რობოტი სათამაშოდ, თუ ყველაფერი უკვე მთავრდება. აი ეს მიიღე სულელო პატარა რობოტო და ეხლა დაგამთავრებ. Metal Aim-ი. შეიმჩნევა რომ ეს უფროსია და უფრო ძლიერია. მაგრამ მაინც ვერაფერს გაფთები ჩემს ძალასთან. მე 1000-იან დონეზე ვარ და მთელ ზღარბის ელექტროენერგიას ვაკონტროლებ. ვაუ! უამრავი იარაღით მირტყამს. ის ძალიან ძლიერია, მაგრამ მე მიმილიონიან დონესაც მივაღწევ და გადავარჩენ სამყაროს დოქტორ ეგმენისგან. აი ეს მიიღე. შენ ძნელი დასამარცხებელი ხარ, მაგრამ ჩემთან ვერაფერს გახდები. აი ესე. ეს შენი დასასრულია. დიახ. სამუდამო დამშვიდობე მეტალ ეიმი. მგონი უკვე შევძელი ხომ ასეა ეიმი? ო დიახ, სონიკ, შესანიშნავად გააფთრი თავი, გილოცავ. მე შევძელი თავის დაღწევა. და აი აქ არის ზურმუხტი, რომ გამოიყენო და მიაღწიო 10,000-იან დონეს. გმადლობ ეიმი, შენ ნამდვილად კარგი მეგობარი ხარ, ასე რომ წავედით. დადგა სიმართლის მომენტი. დავასრულოთ ეს ყველაფერი. ო, დიახ, 10,000-იანი დონე საოცრად გამოიყურება. ეხლა მხოლოდ ჩემი ძალა კი არა, არამედ საოცარი სიმტკიცეც მაქვს. ასე რომ, მივდივარ მეტალ სონიკზე წინ, დიახ! კარგი. ძალიან შორს გადავფრინდი, მაგრამ როგორც ჩანს, უკვე მივდივარ იმ ადგილას. იმ ადგილას, სადაც შემდეგია. რა ჯანდაბაა ეს ადგილი? ცოტა შემაშინებელია. ასე რომ დავეშვები, სანამ წინ გავაგრძელებ. მგონია რომ აქ უნდა იყოს Shadow და Metal Sonic-ი. ასე რომ აქ ვარ. ვაუ! აი ისა! თუმცა ერთი წუთით. <laughs> რა საცოდავი ხარ შენ? მოგესალმები ჩემს დიდ ციხესიმაგრეში, სადაც Shadows გაქცევის არც კი უმცირესი შანსი არ აქვს. რადგან ეს ციხესიმაგრე 10,000-ის დონეზეა და რაც მთავარია, მე მყავს ყველაზე გამოცდილი რობოტები თითოეულ სცენარში. შეუძლებელია რომ ყველა დაამარცხო და მერე ჩემთვის ენერგია დაგრჩეს. ასე რომ მოკვდი ახლავე სონიკ. ბოდიში, შეუძლებელილია რა? ეს რობოტუჩო პირველი წავა გარეთ. აი შენი მცველი. წავედით. და ეს მხოლოდ დასაწყისია, ხომ იცი? ასე რომ მოდი მივდივარ. შემდეგი რობოტუჩოსკენ დავამთავრებ შენ სულელურ სამეფო დაცვას. ჰო ჰო ჰა! კიდევ ერთი ნაკლები. წავედით, იმიტომ რომ აქ არის შემდეგი. ეს რობოტები 10,000-იანი დონისები უნდა იყვნენ. ნუ გამაცინებ. წავედით, უკვე მხოლოდ ნახევარი დამრჩა. შესანიშნავად გამომდის. მიიღეს. დაბრუნდით თქვენს უფროსთან წყეულებო. ვერც ერთი მათგანი ვერ გაუმკლავდება ამ 10,000-იანი დონის სონიკის ძალას, რაც ახლა ვარ. ხო! სამუდამოდ დამემშვიდობე, ლუზერო. შენ პირდაპირ ქვემოთ მიდიხარ. მხოლოდ ეს დარჩა. ასე რომ შენ ჩემთან ერთად მოდიხარ. კარგი, მეტალ სონიკ. რას ფიქრობ ამაზე? შენი საცოდავი რობოტები ჩემთვის მეტოქეები არ ყოფილან. ჯანდაბა, შენ ძალიან მაღალ დონეზე ახვედი. ამას ვეღარ შევაჩერებ. აქ და ახლავე დაგასრულებ. აბა მიდი, მოიცადე. სად დაიკარგე? ვგრძნობ, რომ რაღაც უცნაური უნდა მოხდეს. აი აქ ხარ. შენ შთანთქე ზურმუხტის ძალა და ეხლა თეთრი ხარ. ნუ გამაცინებ. ეს საკმარისი არ არის, რომ შემაჩერო. დიახ. ასე! მიიღეს! სულელი რობოტი. ვაუ, შენც დიდი ძალა გაქვს. აშკარად ჩანს, რომ ზურმუხტმა გაგაძლიერა. ყველა შენი იარაღი და უნარი ბევრად უკეთესია, მაგრამ მაინც არ ყოფნის, რომ შემაჩერო. ოჰ! ეს რა ჯანდაბაა? საიდან აქვს ამდენი პოტენციალი? აშკარად ჩანს, რომ ჩემს დონეზეა, ან შეიძლება უფრო მაღლაც, მაგრამ ეს ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ მე 10,000-იანი დონის სონიკი ვარ და ზურმუხტის გამოყენების შემდეგ 100,000-მდე ავწევ დონეს. დიახ. წამო. ჯერ კიდევ არ დაეცი? ხო, მაშინ ძალით დაგცემ. უჩა! მოდი აქ, წყეულო. დიახ. აი ეს და ეს! ეს შენი დასასრულია, მეტალ სონიკ და ეს ზურმუხტი ჩემი იქნება. აი ეს! მოდი აქ და ნახე ჩემი დიდი ძალა. ეს არის 10,000 დონის სონიკის ძალა. დაეცა! ვერ გაუძლო ჩემს უზარმაზარ ძალას. და ეხლა მივდივარ! ბოლოს და ბოლოს შევძელი ეს Shadow! ეს ზურმუხტი მჭირდება, რომ ყველაფერი დავასრულო. გილოცავ სონიკ! შესანიშნავად გააკეთე და დაამარცხე მეტალ სონიკი! მე მიგიყვან იქ, სადაც ეგმენი იმყოფება თავის მიწაზე, ეგმენლენდში! იქ შეძლებ დაამარცხო ის და ყველაფერს ბოლო მოუღო. ეს ძალიან კარგად ჟღერს, Shadow. დიდი მადლობა. დროა ზურმუხტის ძალა გამოვიყენო. ო, დიახ. ეს ნამდვილი ძალაა! წინ, Shadow! წავიდეთ ერთად, წამიყვანე იქ, სადაც დოქტორ ეგმანია და დავასრულოთ ეს ყველაფერი. და ბოლოს, Shadowm ყველაზე საშიშ ტერიტორიაზე, ეგმანლენდში მომიყვანა. ვა, სონიკ, ძალიან გაუმჯობესე შენი დონე, მაგრამ დროა რომ წააგო. ეხლა ჩვენ ჩემს ტერიტორიაზე ვართ, ეგმანლენდში. მაგრამ ჩემი საოცარი რობოტი ქალაქს ანადგურებს და იცი რა არის საუკეთესო? იმასაც ვერ მოახერხებ რომ მასთან დაპირისპირდე. რადგან შენ ვერ დამამარცხებ ზურმუხტის ძალის გამოყენებით. დიახ. ახლა მე 100,000-ის დონეზე ვარ და ზურმუხტი მაძლევს მთელ ძალას, რაც მჭირდება შენს დასამარცხებლად. კარგი, ეს რთული იქნება, მაგრამ ეს ბოლო ზურმუხტია, რომელიც მაკლია. ასე რომ არ დავნეყდები. მოდი აქ! ეი! ო, კი! ჯანდაბა! როგორ წამოდექი ასე სწრაფად, სხეულო? იმხელა დარტყმა მოგარტყი, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ჯანდაბა, მას დიდი ძალა აქვს ზურმუხტის წყალწყალობით, მაგრამ ეს საკმარისი არ არის, რომ დამამარცხოს. აი ასე, ხო? ხო, შენ ვერ მაიძულებ, ჩავარდე ამ სულელურ ლავაში, ამ ადგილას. ნახე, როგორ გამიუმჯობესდა ძალები. ახლა ბევრად უფრო ძლიერი ვარ. აი აქ ხარ წყეულო, არ მომიახლოვდე. უნდა წავიღო ზურმუხტი, მჭირდება რომ გავაჩერო რობოტი, სანამ გვიან არ არის. წავედით, წავედით! რა ახლოს ვიყავი, ჯანდაბა! ეგმენი, გაუშვი! ჯანდაბა შენ! არ მაძლევ ზურმუხტთან მიახლოების საშუალებას! მაგრამ არც მე მოგცემ საშუალებას გადარჩე ჩემს დარტყმებს. მიიღე ეს ლაზერი. ახლოს მოდი. ახლა ნამდვილად მოგხვდება. აი ეს და ეს და ეს! აი აქ არის, წავედით, წავედით! გამიში ეგმენ! აი აქ ხარ, ეხლა ჩემი ხარ. წავედი, მოვიშორე ის. ეხლა ზურმუხტი. არა, შენს მახეში არ ჩავარდები. მოდი ახლოს და მიიღე ლაზერული ტორნადო. და ესეც ცადე. ეხლა დროა მოვაგროვო მთელი ძალა და მივაყენო დარტყმა, რომელიც არასდროს დაავიწყდება. სამუდამოდ დაემშვიდობე. კა! დიახ, ეხლა ეგმან. ამ სულელურ ადგილს ვეღარ დატოვებ. აქ იჯდები და უყურებ, როგორ ვიბრუნებ სამყაროს. ეხლა დროა ვიყო მილიონი დონის სონიკი. დიახ! ეხლა ნამდვილად ძლიერი ვარ, დიდი ვარ და მილიონი დონის ვარ. საკმარისად ძლიერი, რომ ის რობოტი შევაჩერო. ასე რომ მივდივარ. ბოლოს და ბოლოს შენამდე მოვედი. თუმცა ცოტა დაგვიანებით, რადგან ქალაქი უკვე ნაწილობრივ განადგურებულია. შენ მაინც პატარა ხარ ჩემთვის. დაიმახსოვრე, მე თითქმის მილიონი დონის ვარ. ეს მთელი ქალაქი ჩემს მიერ განადგურდება. თითქმის მილიონი დონის? მე ზუსტად იგივე ვარ, მაგრამ თითქმისის გარეშე. გაცნობიერე, ეს არის მილიონი დონე. მიიღე ეს სხივი, ხო? შეიძლება დიდი იყო. დოქტორმა ეგმანმა ამისთვის შექმნა, ხომ ასეა? მაგრამ მე ყველა დავამარცხე. ჩემი დონე ავამაღლე. პირველი დონიდან 100-მდე, 1000-მდე, 10,000-მდე, 100,000-მდე და ახლა მე ვარ. მილიონი დონის. გამიშვი წყეულო. ძალიან ძლიერი ხარ, ძალიან ძლიერი, მაგრამ ამ დონეს ვერ გაუმკლავდები. აი ეს, მიიღე. არა, აქ ვერ წავაგებ. ეხლა ვერა. მე შენზე მაღალი დონის ვარ, სულელო მონსტრო. მე გრინ ჰილიდან ვარჯიშობდი. ყველა რობოტი დავამარცხე. და ეხლა არ წავაგებ რობოტთან, რომელიც არც კი არის ჩემი დონის. ასე რომ მოემზადე, რადგან ჩემს მთელ ძალას ბოლო შეტევაში მოლოვახმარ. მილიონი დონის შეტევა. და ამ შეტევით, მეგობარო, გარწმუნებ, რომ ყველაფერი აქ და ახლა სამუდამოდ დასრულდება. მოემზადე მეტალ სონიკი საბოლოო, შენი დასასრული მოდის. აი ესე, ეს ჩემი ძალაა მაქსიმუმზე. სამუდამოდ დამემშვიდობე სულელო რობოტო. ეს იყო შენი ბოლო შეტევა და ჩემი ბოლო შეტევაც. აი მთელი ჩემი ძალა მიდის. ასე რომ ეხლა არა, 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 არა! დავკარგე მთელი ჩემი დონე. ისევ პირველი დონე ვარ. ჯანდაბა, არ ინერვიულო მეგობარო. ჩვენ ისევ ვიპოვით ქაოსის ზურმუხტებს და შენ ისევ აიცევ დონეზე. დიახ, სონიკ, თუ ერთხელ შევძელით, ისევ შევძლებთ. ქნელობა, სონიკ, ენდე საკუთარ თავს. ეხლა ჩვენ ყველა მზად ვართ რომ დაგეხმაროთ. თუმცა ჩემთვის სულ ერთია, აიცევ თუ არა დონეზე. უკვე ასე ძალიან სიმპათიური მეჩვენები. ბიჭებო, დიდი მადლობა. თქვენნაირი მეგობრების გვერდით იმდენად ბედნიერი ვარ, რომ ისე ვივსები ბედნიერებით, რომ შემიძლია ჩემს ჩვეულ ფორმაში სამუდამოდ დავრჩე. ეხლა სონიკის გუნდი დაიწყებს ზურმუხტების ძებნას. და თუ დოქტორი ეგმენი ისევ გამოჩნდება, ისევ კარგად ვცემთ მას. ო, დიახ!